ვითარება ცოტა ხნის წინ კვლავ დაიძაბა დმანიში. დილიდან გადაკეტილი იყო რაიონთან დამაკავშირებელი მთავარი გზა, სადაც შეკრებილი იყვნენ მოქალაქეები. ისინი დაკავებულებისთვის წუხანდელი ინციდენტის შემდეგ დაკავებულებისთვის ხარდაჭერის გამოცხადებას გეგმავდნენ და დმანისის ცენტრისკენ გადაადგილების უფლებას ითხოვდნენ. ცოტა ხნის წინ მათ გაარღვიეს პოლიციის კორდონი, რის შემდეგ და მოხდა დაპირისპირების ინციდენტი. ისინი ფიზიკურად დაუპირისპირდნენ საქართველოს პირველი არხის გადამღებ ჯგუფსაც. ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ჟურნალისტს, ოპერატორსა და ფოტოგრაფსა. აუცილებელი გახდა ვითარებაში პოლიციის ჩარევა. ასევე შეკრებილები აგრესიულად იქცეოდნენ სხვა მედია საშუალებების წარმომადგენლების მიმართაც. თქვენ ახლა კადრში ხედავთ დაპირისპირების მომენტს, რომელიც მოხდა კორდონის გარღვევის შემდეგ. სწორედ ამ დროს ახლა კადრში თქვენ ხედავთ დაპირისპირების მომენტს, ადგილზე შეკრებილები ფიზიკურად გაუსწორდნენ გავიმეორებ საქართველოს პირველი არხის გადამღებ ჯგუფს, მათ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ჩვენს ჟურნალისტს, ოპერატორსა და ფოტოგრაფს. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერის რეჟიმში თვალყური მივადევნოთ დმანისისკენ მიმავალ გზაზე არსებულ ვითარებას. ადგილზე მობილიზებული არიან პოლიციის წარმომადგენლები. გზის სავალი ნაწილი გადახერგილი არის ავტობუსით. პირთა ჯგუფი დმანისისკენ მიმავალ გზაზე დილიდან იყო შეკრებილი. ისინი ცდილობდნენ დმანიში მოხვედრას, სადაც დაკავებულებისთვის უნდათ მხარდაჭერის გამოცხადება. გზა გადაკეტილი ჰქონდათ სამართალდამცავებს, თუმცა პირთა ჯგუფმა, რომელიც გამოირჩეოდა აგრესიით, გაარღვია კორდონი. ლევან, მეორე გაჭრაში რა დმანისისკენ გადაადგილება. ამ დროს მათ შეურაცხყოფა მიაყენეს ადგილზე მყოფ ჟურნალისტებს, კონკრეტულად ფიზიკურად დაუპირისპირდნენ საქართველოს პირველი არხის საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებს, მოამბის ჟურნალისტს, ოპერატორსა და ფოტოგრაფს. აუცილებელი გახდა ვითარების განსამუხტად პოლიციის ჩარევა. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერის რეჟიმში ხედავთ დმანისისკენ მიმავალ გზაზე არსებულ ვითარებას. ჩვენ ცოტა ხანში შემოგთავაზებთ პირდაპირ ჩართვას დმანისიდან და არსებული ვითარების შესახებ ბოლო ინფორმაციას ჩვენი კორესპონდენტი მოგვაწვდის. ადგილიდან შეგახსენებთ დაახლოებით 9 საათის წინ პირთა ჯგუფმა გაარღვია დმანისისკენ მიმავალ გზაზე არსებული საპოლიციო კორდონი, რის შემდეგაც ისინი ფიზიკურად დაუპირისპირდნენ საქართველოს პირველი არხის გადამღებ ჯგუფს. ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ჟურნალისტს, ოპერატორსა და ფოტოგრაფს. თქვენ ახლა ხედავთ, რომ დმანისისკენ მიმავალი გზა პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტობუსით არის გადაკეტილი. ადგილზე მობილიზებული არიან სამართალდამცავები. ასევე ამ მიმართულებით სვლას განაგრძობს ის პირთა ჯგუფი, რომელმაც ერთხელ უკვე გაარღვია საპოლიციო კორდონი, ისინი დმანისში ცდილობენ მოხვედრას. მოსასვლელთან პოლიციას აქვს კორდონი, სადაც მოსახლეობას არუშობს დმანისისკენ. რა თქმა უნდა, იქ ხალხმრავლობა და მოულოდნელად ერთმანეთში დაიწყო დაპირისპირება. რის მერე ჩვენ განვახორციელებთ გადაღება და მოულოდნელად ამ გადაღების დროს ერთ-ერთმა პიროვნებმა ოპერატორის მიმართულებით დაიწყო სიტყვიერი შეურაცხყოფა და რა თქმა უნდა, ამ დროს მეც ვიღებდი კადრებს, რის შემდეგაც უცბად არ ვიცი საიდან, როგორანაირად მომხვდა ხელი თავის არეში, ის შედეგადაც დავეცი ძირს და იმის მერე მოხდა ისე, რომ გამარიდა პოლიცია ჩაერია და პოლიციამაც გამარიდა და ამ დროისთვის ღვთისწყალობით კარგად ვარ და აგრესიულად იყვნენ ჟურნალისტების მიმართ. ჟურნალისტების მიმართ ხო, აი რომ ვიღებდით იმ მომენტში აგრესიულები იყვნენ. ეს იყო მირიან მელაძე, მოამბის ფოტოკორესპონდენტი. მას ფიზიკურად გაუსწორდნენ დაახლოებით 9 საათის წინ დმანისისკენ მიმავალ გზაზე შეკრებილი მოქალაქეები. დმანიში ვითარება დღეს დილითაც უკიდურესად გამწვავებული იყო. პირთა მოქალაქეების ჯგუფები ერთმანეთს სხვადასხვა
ბლაგვის საგნებით დაუპირისპირდა ადგილი ჰქონდა ქვების როლასაც. დმანიში ჩასული არის საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ დმანიში. ვითარების გამწვავების თავიდან არიდების მიზნით არსებული ინფორმაციით დაპირისპირებულ მხარეებთან ინდივიდუალურ რეჟიმში უნდა გაიმართოს მოლაპარაკებები. ვითარება დმანიში წუხელ დაიძაბა მას შემდეგ, რაც ორი ჯგუფი ერთმანეთს ფიზიკურად ყოფით ნიადაგზე დაწყებული კონფლიქტის გამო დაუპირისპირდა. დაშავდა რამდენიმე მოქალაქე, რომელთაც პირველადი დახმარების აღმოჩენის შემდეგ ისინი უკვე სახლში გაწერეს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ დმანისისკენ მიმავალ გზას, მოქალაქეთა ჯგუფს, რომელიც ცდილობს დმანიში მოხვედრას. პოლიციას აღმართული ჰქონდა ერთი კორდონი, რომელიც მოქალაქეთა ამ ჯგუფმა უკვე გაარღვია და თქვენ ახლა ხედავთ, რომ პოლიცია გადაკეტილი არის კვლავ გზა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტობუსით ადგილზე მობილიზებული არიან სამართალდამცავები და ისინი მოქალაქეებს არ აძლევენ დმანისისკენ გადაადგილების შესაძლებლობას. მანამდე პირთა ჯგუფმა უკვე გაარღვია პოლიციის კორდონი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა დაპირისპირებას, ამ დაპირისპირების გაშუქების მცდელობის დროს პირთა ჯგუფი ფიზიკურად დაუპირისპირდა საქართველოს პირველი არხის ჟურნალის, ასევე ოპერატორსა და ფოტოკორესპონდენტს. რუსუდან ლოლაძე შეგვიძლია ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში. რუსუდან, დეტალებს ველოდებით შენგან, რა ვითარება არის ახლა ადგილზე, ადგილი აქვს თუ არა კიდევ დაპირისპირების რაიმე ფაქტს? დიახ, დაპირისპირება ამ დრომდე გრძელდება დმანისის მუნიციპალიტეტში. ამ წუთებში დაპირისპირება არის სამართალდამცავებსა და ადამიანების გარკვეულ ჯგუფს შორის, რომლებიც ცდილობენ დმანისის ტერიტორიაზე ცენტრში შემოსვლას. ისინი ამბობენ დილიდან, რომ ისინი მხარდასაჭერად მიდიან პოლიციის შენობასთან იმ ადამიანების, რომლებიც სამართალდამცავებმა დღეს გამოკითხვის მიზნით მიიყვანეს. მე შეგვიძლია ოპერატორს თხოვო კადრში გაჩვენოს თუ რა ხდება ადგილზე. თქვენ კადრში ხედავთ, რომ სამართალდამცავებს ავტობუსით გადაკეტილი აქვთ ცენტრალური შემოსასვლელი დმანისის მუნიციპალიტეტის. გზის ერთ მხარეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ცდილობენ გზა გადმოკვეთონ და გადმოვიდნენ, ხოლო გზის მეორე მხარეს უკვე იმყოფებიან სამართალდამცავები. აქ არიან მობილიზებული როგორც საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დეპარტამენტის წარმომადგენლები და ცდილობენ სიტუაცია განმუხტონ. თქვენ ახლა ალბათ კადრში კარგად ხედავთ თუ რა რაოდენობის რამდენიმე დაახლოებით 200 ადამიანზე მეტი ადგილზე მობილიზებული. მათ დაახლოებით 9 საათის წინ ერთხელ უკვე გაარღვიეს პოლიციის კორდონი და მოახერხეს, რომ შემოსულიყვნენ, თუმცა მოგვიანებით სამართალდამცავების დამატებითი ძალები ჩაერთო ადგილზე, იქნა მობილიზებული, რის შემდეგაც უკვე ამ ადამიანების შეჩერება მოხდა. აი თქვენ ალბათ ხედავთ თუ რა ვითარება შედარებით აი ამ წუთებში მდგომარეობა განმუხტულია, დაპირისპირება და შეხლა შემოხლა არ არის, თუმცა შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 9 საათის წინ ამ ადამიანებმა, რომლებიც დილიდან არიან აქ შეკრებილი, მოახერხეს პოლიციის კორდონი გამოერღვიათ. ისინი განსაკუთრებით არიან აგრესიულები მედიის წარმომადგენლების მიმართ, მათ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ჩვენ გადამღებ ჯგუფს, ოპერატორს, ჟურნალისტს და ფოტოგრაფს. და საბედნიეროდ სამართალდამცავებმა შეძლეს, რომ ამ ადამიანების ჯგუფი შეეჩერებინათ, რომ არ მოხდეს სიტუაციის დაძაბვა და მოხდეს ესკალაცია. ოპერატორს თხოვ გაჩვენოთ თუ რა ხდება ადგილზე. შეგახსენებთ, რომ აქ არიან ის ადამიანები მობილიზებული, რომლებიც დილიდან ცდილობენ დმანისის მუნიციპალიტეტში შემოსვლა სხვადასხვა სოფლებიდან. ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც არიან დაკავებულების ახლობლები და ამბობენ, რომ უნდათ შემოსვლა და მხარდაჭერა გამოუცხადონ დაკავებულებს და ითხოვენ მათ გათავისუფლებას. დილიდან აქ განსაკუთრებული კონტროლია, აქ იმყოფებიან სამართალდამცავები, საპატრულო პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დეპარტამენტის წარმომადგენლები. აქ დილიდან იმყოფებოდნენ ასევე მაჟორიტარი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. რამდენჯერმე მოუწოდეს მათ აქ შეკრებილ ადამიანებს, რომ დიახ, აი ახლა შემიძლია ოპერატორს თხოვო, აი დამატებითი სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები მოდიან. აი ეს არის მოკლე გზა, ჩასასვლელი, მოკლე გზა, როგორც ჩანს ადგილზე მდგომარეობა კიდევ ერთხელ დაიძაბა.
და დამატებითი საპოლიციო ძალები ჩადიან მოკლე გზით მთის საშუალებით უკვე იმ ადგილამდე, სადაც აი ეს დაპირისპირება ხდება სამართალდამცავებსა და აქციის მონაწილეებს შორის. ჩვენ ასევე ოპერატორს ვთხოვ უკვე რომ გაჩვენოთ კადრი თუ რა ხდება ადგილზე, რატომ გახდა საჭირო რომ ადგილზე დამატებითი საპოლიციო ძალების გამოძახება მომხდარიყო. როგორც ხედავთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტობუსით არის გზა ორად გაყოფილი. შეგიძლიათ ნახოთ, რომ აი ერთ-ერთი ავტომობილი სავარაუდოდ შეეჯახა გზის ჯებირის გარღვევა უნდოდა და შეეჯახა ამ ავტომობილს. ადგილზე რამდენიმე ათეული ადამიანი იმყოფება, აქ იმყოფებიან სამართალდამცავები და როგორც თავად ნახეთ, სულ ცოტა ხნის წინ უკვე დამატებითი საპოლიციო ძალების მობილიზება გახდა საჭირო, ისინი მოკლე გზით გაეშურნენ შემთხვევის ადგილისკენ. მადლობა, ეს რუსუდან ლოლაძეს ჩვენ მოვლენათა განვითარების შესაბამისად კვლავ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, იგით მანისის შესასვლელიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში